Ევროპული საქართველო მთავრობაში არსებულ ნეპოტიზმზე საუბრობენ. დეპუტატ ირმა ნადირაშვილის ინფორმაციით დეპუტატები სოფიო კილაძის და თამარ ხულორდავას მეუღლეები თავდაცვის სამინისტროს გენერალურ ინსპექციაში დასაქმდნენ. დეპუტატს აინტერესებს რა ნიშნით მოხდა ამ ადამიანების აყვანა თავდაცვის სამინისტროში, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც რეორგანიზაციის შედეგად ამავე უწყებაში ბევრი კვალიფიციური ადამიანი დარჩა სამსახურის გარეშე. საკითხს გამოეხმაურნენ თავდაცვის სამინისტროშიც. Ორივე ეს ადამიანი საჯარო სამსახურში მოხდა მას მერე, რაც მათი მეუღლეები გახდნენ ოცნების ახალი სახეები და პარლამენტის წევრები და რაც განსაკუთრებით შემაშფოთებელია, ეს დანიშნები განხორციელდა თებერვლის თვეში სწორედ მაშინ, როდესაც მასშტაბური შემცირებები იყო თავდაცვის სამინისტროში და ძალიან ბევრი ადამიანი, მათ შორის კვალიფიციური სამსახურის გარეშე დარჩა. გიგასტორებს, რომ აღნიშნული პირები მათი საკვალიფიკაციო მოთხოვნების გათვალისწინებით ამ დროისათვის დანიშნულები არიან დროებით მობალეობის შემსრულებლებად გენერალურ ინსპექციაში, განსაკუთრებით მნიშვნელოვან საქმეთა ინსპექტორებად. მათ გაიარეს კონკურსი და საუკეთესო კანდიდატთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას უკვე საკონკურსო საატესტაციო კომისია მიიღებს.